ჩვენ ჩვენთან მოგზაურობისათვის. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო თეონას ამ საინტერესო თემაზე მუშაობისათვის, ასევე ქართაფონს, რომელიც მხარდაჭერითაც მოხდა შე გახდა შესაძლებელი აღკვლები ჩატარება და ნახეთ როგორც შესანიშნავი გამოფენის გამართვა. და აქ მინდა გითხრათ, რომ წელთა სახლი აპირებს მომავალში, რომ აქ წელთა სახლში დაიხსნას მუზეუმი, ეს იქნება რეპრესირებული მწერლების მუზეუმი. თქვენ ალბათ პირველად არ ახართ წელთა სახლში და გინახავთ დაფა გარეთ, სადაც არის სია საბჭოთა პერიოდში რეპრესირებული ქართველი მწერლებისა და მათში სწორედ ერთ-ერთია ოლია ოკუჯავა. სამწუხაროდ ძალიან ცოტარა, მიუხედავად იმისა, რომ სახელი მისი საკმაოდ პოპულარულია და პოპულარულია მისი ურთიერთობა გალაქტიონთან, მაინც ძალიან ცოტარა ვიცით ამ შესანიშნავი ქალის შესახებ. და იმედია ამ დანაკლის დღეს შეასერს თემა. დიდი მადლობა ერთხელ კიდევ ამისათვის და მომავალშიდაც. და მინდა აქვე გავუწყოთ, რომ აი ამ კვლევის საფუძველზე იქნება წიგნი, გამოვა დოკუმენტური რომანი, რომანიც იქნება ესე ნახევრად პატრული, ნახევრად ამის შესახებ თეონა უფრო კარგად გესაუბრება. და ერთი უმორჩილესი თხოვნა, ძალიან გთხოვ, გააკიშეთ მოგულები, უშვის ხელს და ვიწერ და იმისთვისაც არ არის შანსი ამოვნახა. ყოველთვისა ყველას დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ინტერესისთვის, რომელიც თქვენში არის აი ამ ქალის მიმართ. თავისთავად ცხადია, რომ ოლია ოკუჯავა ქართველებისთვის უპირველეს ყოვლისა არის გალაქტიონ ტაბიძის ცოლი და არის მსხვერპლი აი ამ დიდი რეპრესიებისა, რომელიც იმ წლებში იყო. მე მინდა დავიწყო იქიდან, რამ გამოიწვია ჩემი დაინტერესება ამ ქალით. ამას წინათ ლევან ბერძენიშვილმა ახსენა თავის ლექციაში, რომ გალაქტიონია თვითონ სახელიც კიო გალაქტიკაზე მიუთითებს. და სხვათაშორის აქამდე არასდროს არ დავფიქრებულ ვარ ამ იმაზე, რა სახელზე გალაქტიკის რა გახსენოთ, და ჩვენ პლანეტაზე, დედამიწაზე და მით უფრო საქართველოში თანასწორი ურთიერთობები ქალებს და კაცებს შორის ნაკლებად არის. და ჩემი პირველესი ინტერესი ოლია ოკუჯავა აზრა იმ კუთხით, რომ როგორია ბედი ქალისა, რომელიც არის ძალიან ნიჭიერი კაცის გვერდით, გენიოსის გვერდით და რომელიც მეორე მხრივ კიდევ არის აი ამ ტოტალური სახელმწიფოს მსხვერპლი. ანუ ზოგადი მოდელი ქალების მდგომარეობისა ოლიას შემთხვევაში არის მაქსიმალურად დამძიმებული და მაქსიმალურად მუქფერებში. მიუხედავად კვლევისა, რომელიც ამ რამდენიმე თვის მანძილზე გავწიეთ, უნდა ითქვას, რომ ბევრი ფაქტის მოძიება ვერ შევძელით იმდენად, რამდენადაც ჯერ უპირველეს ყოვლისა არ არის ჩვენ არქივში მასალები, როგორც თქვათ, დაუზუსტებელი ინფორმაციით ვიცით უშიშროების მასალები წერილებთან დაკავშირებით. თავის დროზე გადატანილი იყო ლიტერატურის მუზეუმში, საიდანაც ვიან გამსახურდიამ პირადად გამოითხოვა, რომ მისთვის ეთხოვებინათ ეს მასალები. და ეს მასალები მოხვდა მთავრობის სახლში და ცნობილი სამოქალაქო ომის შემდეგ ეს მასალები არ ჩანს. თვითონ ოლიას მოღვაწეობას
რაც შეეხება ამასთან დაკავშირებითაც ძალიან მწირია ცნობები და ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ აი ესე ვარაუდებით და ერთეული ფაქტებით მისი თანამედროვეების, მისი მეგობრების ცხოვრებიდან და ზოგადი ტენდენციებიდან გამომდინარე აღვადგინოთ ამ ქალის პორტრეტი, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესო პიროვნება იყო დამოუკიდებლად გალაქტიონის გარეშე და იყო ძალიან საინტერესო ოჯახის შვილი. რა თქმა უნდა, მისი ცხოვრება დიდწილად განაპირობა იმ ოჯახმა და გარემომ, რომელშიც დაიბადა და გაიზარდა. ის იყო ცნობილი ბოლშევიკების ოჯახიდან და მამა მისი სტეფანე ოკუჯავა იყო 8 შვილის მამა. ამ 8 შვილიდან საბოლოოდ მხოლოდ 2 გადაურჩა დახვრეტას. ისინი ცხოვრობდნენ ქუთაისში. ოლია სწავლობდა ქუთაისის გიმნაზიაში. თავისთავად საინტერესო არის ამ გიმნაზიის დაარსება, ჩამოყალიბების ისტორიაც და ამ გიმნაზიამ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ქალი გაუზარდა საქართველოს. აქ სწავლობდნენ პირველი პარლამენტარი ქალები, აქ სწავლობდა ვთქვათ კატო მიქელაძეც და ძალიან ბევრი საინტერესო პიროვნება. 1876 წელს გადაკეთდა ქუთაისის სასწავლებელი, ქუთაისის გიმნაზია. რა თქმა უნდა, სწავლა განათლება ძირითადად რუსულ ენაზე მიმდინარეობდა და ამ ქუთაისის გიმნაზიის ბოლო კურსის მოსწავლე იყო ოლია მაშინ, როცა მან ქალაქტიანი გაიცნო. ეს იყო 1912 წელს. რა თქმა უნდა, თქვათ, რაღაცა ტიპის შეიძლება ითქვას პრინციპში ძალადობა მის ოჯახშიც იყო, მიუხედავად იმისა, რომ რევოლუციურად განწყობილი ძმები თავისთავად ალბათ იზიარებდნენ ლენინის გენდერულ პროგრამას, მაგრამ მეორე მხრივ, თქვათ, თუნდაც ის, რომ ოლიას მიეცა სწავლის საშუალება, ეს არ იყო ყველასთვის განკუთვნილი ფუფუნება. თქვათ, იგივე კატო მიქელაძე მხოლოდ 4 კლასის დამთავრება შეძლო, ძირითადად ეკონომიური პირობების გამო. და თქვათ, მერე მას რომ მეცენატები არ გამოჩენოდნენ და ევროპაში რომ არ მიეღო განათლება, ანუ ეს ასე არ იყო, რომ რა თქმა უნდა ყველა ქალისთვის არ იყო ხელმისაწვდომი. და თქვათ, ამ მხრივ ოლია ალბათ იყო პრივილეგირებულ მდგომარეობაში. აი ეს რევოლუციური საუბრები თქვათ, თუნდაც ქალის როლზე, ბედზე და ასე შემდეგ, როგორც ჩანს მათ ოჯახში თავიდანვე ძალიან აქტიური იყო. და როცა ოლია უფროს კლასელია, უკვე გაქცეულია მისი უფროსი ძმა ალექსანდრე, გაქცეულია ქუთაისის გუბერნატორზე ვერ შემდგარი პერ აქტის გამო. ამ ყველაფერზე თავის ავტობიოგრაფიულ წიგნში წერს ბულატოვი. საერთოდ, როცა რუსულ ნეტში ვეძებდი ინფორმაციებს ოლიას შესახებ, ერთი ძალიან ისეთი თვალშისაცემი რამ იყო, რომ მათთვის ოლია ოკუჯავა არსად არ არის ქართველი პოეტის გალაქტიონ ტაბიძის მეუღლე. ის მათთვის არის ბულატ ოკუჯავას მამიდა. ყველგან ასე მოიხსენია. ანუ ბულატის мама იყო ოლიას ძმა, რომელიც რა თქმა უნდა ასევე დაიჭირეს და დახვრიტეს. აი ბულატი აღწერს ამ ოჯახს, აღწერს ბაბუას,
ბულმენოვანი და როგორც ბულად იყვება, ის თავისი სუსტი ხელებით რეცხავდა სახლში, ანუ იღებდა კერძო შეკვეთებს და სტეფანე ოლიას მამა იყო გადამწერი, ჩვეულებრივად იმ დროინდელ კანცელარიაში მუშაობდა, ადგენდა რაღაცა არზებს, თხოვნებს გუბერნიაში გასაგზავნად და ის ყოველთვის ამაყობდა აი ამ თავისი რაღაცა კალიგრაფიით, იმით რომ გრამატიკა კარგად იცოდა, იმით რომ ლამაზად წერდა, იმით რომ ამით შეეძლო მას ვთქვათ რაღაცა სახსარი შემოეტანა ოჯახში და უზრუნველაყო ამ ყველა ოჯახის სწავლა განათლება, ისე რომ გოგონებიც კი სწავლობდნენ. თუმცა ეს არ იყო ბოლომდე საკმარისი და მის მეუღლესაც უწევდა ფიზიკური შრომა. ბულატი ასე აღწერს, რომ დილავ იმით იწყებოდა, რომ ვუაო საუზმობდა ჭადითო, მერე ეზიდებოდა წყლებსო იმისთვის, რომ დღის მანძილზე მის მეუღლეს ერეცხარს არეცხი. და მე უკვე აი ესე ევროპულად ჩაცმული მართალია თქვა ჩაიცმდა ერთ კიტელსო, მაგრამ აი ესე ჰალსტუხით, კოსტუმით, შლაპით ძალიან დიდ ხანს უნდაგოდა შიპრეტების გაპრიალებასო და ძალიან ისეთი ღირსების გზნობით მიდიოდა სამუშაოზე, მაგრამ თქვა აი ამ შვილის გაქცევის შემდეგ ის უკვე ძალიან სერიოზულად დადარდიანდა და მათ ოჯახში აი ამ მუსიკამაც მხიარულებამაც იკლო და ძალიან აფიქრებდა აი ამ უმცროსი შვილების ეს რევოლუციური განწყობები, იმიტომ რომ ისინიც რომ ბრუნდებოდნენ გიმნაზიიდან, სულ ამაზე მიდიოდა ჯაბას. როგორც უკვე გითხარით, დამამთავრებელ კლასში 1912 წელს გაიცნო ოლიამ გალაქტიონი, ის და ტიციანი მოდიოდნენ ერთად ქუთაისის ცნობილ პარკში, სადაც შეხვდნენ და გაიცნენ ერთმანეთს და ოლიაზე თავიდანვე ძალიან ისეთი დიდი შთაბეჭდილება მოუხდენია, საკმაოდ ისეთი ახოვანი, იმ დროის ფოტოებს თუ ნახავთ გალაქტიონისას, ნამდვილად ძალიან მომხიბლელი მამაკაცი. აი ამ სტეფანესთვის ახლა ეს გალაქტიონი, რომელიც იმ დროისთვის რაღაცებს კი ბეჭდავდა, მაგრამ თქვა ძალიან საეჭვო იყო, რა თქმა უნდა, მისთვის მომავალი სასიძოს, თქვა ნიჭიერება, კარიერა და ასე შემდეგ, იყო უბრალო ჯვაბნელი ქუჩის სალახანა და იმასაც მშვენი მრად ხედავდა და პრინციპში სწორად ხედავდა, რომ ასეთი კაცი ვერ შეძლებდა ოჯახის გაძღოლას, მართვას და შესაბამისად არანაირად არ უნდოდა სიძეს გალაქტიონი და მან იზრუნა, რომ ოლია გიმნაზიის დამთავრებისთანავე გაამწესეს ჭიათურაში მასწავლებლად, სადაც ის 4 წელი მასწავლებლობდა და ყველაზე ბევრი მასალა, ვთქვათ, მისი დღიურებიც და წერილებიც ზუსტად აი ამ 4 წელს აღწერს, ის რაც გვაქვს შემორჩენილი. და იქ ოლია ძალიან ცუდადა, მიუხედავად იმისა, რომ ჭიათურაშიც არის რაღაცა მოძრაობები, იმართება რაღაც საღამოები, თქვათ, რაღაცა სოციალური აქტივობა შესაძლებელია, მაგრამ ოლიას ბობოქარი ბუნება აი ამ მოსწავლეებთან ურთიერთობას, აი ამ თუნდაც ბავშვების ნელ-ნელას რდას ნაკლებად ეგუება და ნაკლებად ეგუება, რა თქმა უნდა, საყვარელ ადამიანთან განშორებას. ძალიან ხშირად არის ეჭვებში, უყვარს თუ არა ის გალაქტიონს, ხომ არ დაივიწყა, თქვათ, ეს მოტივი მერეც სულ გრძელდება მის ცხოვრებაში. ძალიან ხშირად არის თვითმკვლელობის ზღვარზეც. აი მათ წერილებს ადამიანი რომ გადახედავს, ხან გალაქტიონია აბსოლუტურ უნუგეშობაში, ხან ოლია. სხვათა შორის ალბათ სიყვარული აძლევდა გალაქტიონს აი იმის ძალას, რომ მაშინ ეცა ოლია ძალიან ცუდად იყო.
ის ახერხებდა რაღაცნაირად გამხდარიყო ამქანისთვის საყრდენი, ახერხებდა გაემხნევებინა, ძალიან ხშირად ახსენებდა ჰერაკლიტეს სიტყვებს, რომ ადამიანმა თავის თავისუფლება თვითონ უნდა გამოჭედოს, რომ ნებისმიერ პირობებში შესაძლებელია ადამიანი იყოს თავისუფალი. და შიგადაშიგ ახერხებდა იმასაც, რომ ჩასულიყო და ჩუმად ენახა, მიუხედავად ოჯახის წინააღმდეგობისა. მოგვიანებით 4 წლის შემდეგ, როგორღაც სტეფანეს სიჯიუტე გატყდა და მათ იქორწინეს და ორმენი გაემგზავრნენ მოსკოვში სასწავლებლად. ოლია სწავლობდა უმაღლეს სკოლაში და გალაქტიონი სარეჟისორო კურსებზე და სამწუხაროდ აი ამ კურსების დამთავრების შემდეგ გალაქტიონს ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა მოსკოვში მეუღლესთან ერთად დარჩენის, მაგრამ ეს ვერ მოახერხა და იძულებული გახდა დაბრუნებულიყო ქუთაისში. აი, ვთქვათ, ერთი მხრივ ეს ქალი აბსოლუტურად, ოლი აბსოლუტურად შეწირულია გალაქტიანს, მის სიყვარულს, მაგრამ მეორე მხრივ მას შეუძლია ახალგათხოვილს დარჩეს მოსკოვში და გააგრძელოს განათლების მიღება და იფიქროს, თქვათ, თავის პიროვნულ ზრდაზე, მაშინ როცა ეს განშორება საკმაოდ მძიმეა და თან თვითონაც მშვენივრად იცის, როგორი მწეოა გალაქტიონი ოფითობაში განსაკუთრებით. ოლია მომსწრეა რევოლუციის, ანუ ის პირდაპირ წერილში წერს აი ამ დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციის შესახებ და ძალიან აღფრთოვანებულია, ძალიან ბედნიერია და პრინციპში არ შეიძლებოდა არ ყოფილიყო აღფრთოვანებული და ბედნიერი, იმიტომ რომ ის გენდერული თემები, რომელიც მას აწუხებდა, თქვათ, თუნდაც ერთხელ აკაკი წერეთლის დაკრძალვაზე ყვება და ყვება იმას, როგორი გაღიზიანებულია ქართველი თავადი ქალებიც, რომლებიც აბსოლუტურად ესეთი მედიდურობით შემოდიან ამ დაკრძალვაზე და ოლია აკეთებს კომენტარს, რომ აი ქალები, რომლებსაც არაფერი არ გაუკეთებიათ ცხოვრებაში, არაფერი არ შეუქმნიათ და საიდან აქვთ მათ ეს მედიდურობის საფუძველი. ესე იგი, ოლიას თავისთავად ცხადია, რომ აი ეს ქალებისთვის მინიჭებული უფლებები, რომლებიც თავიდან ძალიან სწორად და კარგად იყო ლენინის სიტყვებში და გეგმებში და ერთხათ იმ პირველი ინტერნაციონალის და მეორე ინტერნაციონალის დროს მას ძალიან ხიბლავდა და სერიოზული მუშაობის საშუალებას იძლეოდა ქალების უფლებების გაზრდის მხრივ, ვთქვათ, მათი პიროვნული ზრდის მხრივ. 20-იანი წლების იმდროინდელ პრესას და თვალს გადავავლებთ, ის რაც ვთქვათ ხდება დღეს ჩვენ საზოგადოებაში და რასაც დღეს ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციები იცავენ, ქალების უფლებებს, ვთქვათ, კონკრეტული ძალადობის ფაქტები, ვთქვათ, იგივე რაღაცა დისკუსიები, ძალადობის მსხვერპლებისთვის რაღაცა პროგრამები, ვთქვათ, ქალთა განვითარების სხვადასხვანაირი პროგრამები. ეს ყველაფერი მოცემულია იმდროინდელ ქართულ პრესაში, კერძოდ ჩვენი გზა ასეთი ქალთა ჟურნალი გამოდიოდა და ამ ყველაფერს იმ დროს სახელმწიფო ედგა სათავეში. აქედან გამომდინარე, ვთქვათ, ოლიას ლენინელობა ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია და თვითონ ოლიაც ძალიან აქტიურად იყო ჩაბმული აი ამ ქალთა მუშაობაში. დელეგატები იკრიბებოდნენ, განიხილავდნენ
თქვათ, თუნდაც ისეთ ელემენტარულ საკითხებს, როგორიც არის სწავლის უფლება, მუშაობის უფლება, ასწავლიდნენ ისეთ ელემენტარულ რაღაცებს, თქვათ, ატარებდნენ ლექციებს ისეთ თემებზე, როგორიც არის, როგორ უნდა დაიცვას ქალმა ჰიგიენა და რა სამედიცინო მნიშვნელობა აქვს ამას, თქვათ, ქალის ცხოვრებაში. როგორ უნდა მოუაროს მეძუძურმა ან მშობიარე ქალმა თავს, იქნებოდა რაღაცა ტიპის თავშესაფრებიც, განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა და როგორ ჩანს განსაკუთრებულად პრობლემური იყო თბილისური მუსულმანური თემის ქალთა პრობლემებიც და რა თქმა უნდა აჭარა ქალთა პრობლემებიც. აი ამ აჭარაში ჩადრის მოხსნის ცნობილ ამბებშიც ოლია ძალიან აქტიურად იყო ჩაბმული და არა მხოლოდ თქვათ უთანაგრძნობდა, არამედ მონაწილეობდა ამ კამპანიაში ძალიან აქტიურად, რომელიც რაღაც დოზით ძალადობრივადაც მიმდინარეობდა, ან იყო ამაში ძალადობის ნიშნებიც. რა თქმა უნდა, იყო, ეწევდნენ ძალიან დიდ აგიტაციურ მუშაობას, მაგრამ ეს აგიტაცია აჭარის ყველა მაღალმთიან სოფელს, რა თქმა უნდა, ვერ გაწუდებოდა და აი იმ წამოკრეფილ ქალებს შორის, რომლებსაც ერთად თავს მოუყრიდნენ ხოლმე და მე როგორც წესი საჯარო სცენაზე საზეიმო ვითარებაში გამოდიოდნენ ისინი და იხდიდნენ ამ ჩადრებს და წვალდნენ, თქვათ, ვიღაცისთვის ეს იყო ძალიან სასიხარულო და მისაღები და ვიღაცისთვის ეს იყო მისი კულტურის რაღაცა წართმევა, ძალადობა, ან ყველაფერი, რა თქმა უნდა, არ მიდიოდა ისე სუფთად და კარგად, როგორც შეიძლება ვთქვათ, უნდოდეს ადამიანს. ალბათ არც იყო შესაძლებელი. მოგვიანებით ისინი გადმოდიან თბილისში საცხოვრებლად და თბილისშიც სულ იმათ გასდევს, რა ქვია, იმნეულ ხაზად მათ მიმოწერას, რომ ოლია ძალიან ხშირად არის დედასთან. დედამისი ავადმყოფობს და მათ სახლსა და დედის სახლს შორის საკმაოდ დიდი მანძილია, ის ხშირად ვერ ახერხებს ღამე სახლში დაბრუნებას და არსებობს გალაქტიონის ჩანაწერი, რომ თქვათ, ის რამდენიმე დღეა ავადა და სად არის ამ დროს ოლია. თუმცა, თქვათ, არსად არის გრძნობა, მისი, თქვათ, პრეტენზია იმაზე, რომ თქვათ, ოლია დარჩა მოსკოვში მაშინ, როცა მას მოუწია აქ დაბრუნება. თავისთავად ცხადია, რომ გალაქტიონის ცოლობა ორმაგად მძიმე იყო იმის გამო, რომ ერთი იმის გამო, რომ ის მართლა იყო მოწყვეტილი ამ ყოფით ცხოვრებას და ძნელი იყო მის გვერდით არსებობა და უნდა ითქვას, რომ არც ოლია გამოირჩეოდა დიდი პრაქტიკული უნარებით და მეორე, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ ის იყო ალკოჰოლით დაავადებული. პირდაპირ ავადმყოფობას ეძახის ოლია ამ გალაქტიონის იმას და ოლია ძალიან ბედნიერია იმ შემთხვევაში, თუ კი რაღაც პერიოდში გალაქტიონი მხოლოდ სახლში სვამს და მხოლოდ ცოტას. ანუ ის, რომ თქვათ, ის თავს ძალიან ხშირად აჩვენებდა ხალხს, რომ იყო მთვრალი და ისხამდა პალტოზე, ალკოჰოლს და ასე შემდეგ, როგორც ჩანს, უფრო მითია, იმიტომ რომ მისი თანამედროვეებიც ამბობენ და ოლიას ჩანაწერებიდან და წერილებიდანაც ირკვევა, რომ გალაქტიონი პრაქტიკულად, ქრონიკულად ავად იყო ალკოჰოლის. მიუხედავად იმისა, რომ ოლიას ჰქონდა ძალიან კარგი ლიტერატურული მონაცემები, ის რუსულენოვანი იყო და წერდა რუსულად, თქვათ, კონკრეტულად
ჩამოყალიბებულ შემოქმედად სამწუხაროდ ოლია უჯავა ვერ შედგა. Და თავისთავად ცხადია, რატომაც ვერ შედგა, იმიტომ რომ აი ასეთი მძიმე ცხოვრების და მძიმე კაცის გვერდზე ცხოვრების გამო ალბათ ძალიან ძნელი იქნებოდა მას დარჩენოდა კიდე იმისი რესურსი, რომ სერიოზულად ემუშავა საკუთარ შემოქმედებაზე. მიუხედავად ამისა, ვთქვათ, ის ძალიან აქტიურად თარგმნიდა, განსაკუთრებით რა თქმა უნდა გალაქტიონს, აქტიურად ამზადებდა წყაროებს. ამ წყაროებს ამზადებდა მაშინაც, როცა ღამით გალაქტიონი სახლში არ იყო და არ იცოდა, ცოცხალი იყო, მკვდარი, ოდესმე გაძარცული. სათავეში ესეთი იყო ერთხელ შემთხვევა, როცა გალაქტიონი გაძარცვეს, ის პალტოთ დაბრუნდა სახლში და მერე რამდენიმე დღე სახლიდან ვერ გამოდიოდა, იმიტომ რომ თავისი ძმის ძველი პალტო იყო მხოლოდ ოჯახში და იმისი ჩაცმა არ იკადრა. და მერე ოლია ძალიან ამაყად წერს, როგორ იშოვეს ფული, როგორ გააცნებინ ეს დაკეტილი მაღაზია, როგორ აქვს ახლა გალაქტიონს რაღაცა ბეწვი შემოვლებული ალტო და როგორი იდილია ოჯახში. ანუ ასეთი ვთქვათ, შიში საფუძველი მას სერიოზულად ჰქონდა და აი ძალიან ხშირად იმისთვის, რომ ასეთი ღამეებისთვის გაეძლო, თქვათ, ის ხან გარბოდა და ქუჩაში ეძებდა, ხან მერე ბრუნდებოდა და ისტერიულად ამ თარგმანებს წკარედებს აკეთებდა, მერე ისევ გარბოდა, მერე როგორღაც დგებოდა დილა და გალაქტიონს არ მოიყვანდნენ, ან იტოვიდა, ან თვითონ დაბრუნდებოდა. მოკლედ ძალიან მძიმე იყო მისი ყოფა. ყველა კარგად ვიცით, რომ ოლია ორჯერ დაიჭირეს და ცინიზმი საბჭოთა ხელისუფლების, რომელიც მას ძალიან კარგად ეხერხებოდა, მდგომარეობდა იმაში, რომ თქვათ, ოლიას დაჭერის პარალელურად გალაქტიონს აძლევდნენ პრემიას, უშვებდნენ პარიზში, ანუ თქვათ, ერთი მხრივ სცემდნენ ლახვარს და მეორე მხრივ აჯილდოვებდნენ. რა თქმა უნდა, ოლიას დაჭერა არ იყო მარტო გალაქტიონზე მიმართული აგრესია. ეს მისი ოჯახიდანაც მომდინარეობდა, იმიტომ რომ მხოლოდ მისი ორი უმცროსი დედმამიშვილი გადარჩა. ანუ ის, რომცა ყოფილიყო გალაქტიონის ცოლი, სტალინის რეპრესიები მას მაინც არაცდებოდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს დამატებითი მოტივი და საბაბი იყო იმისთვის, რომ დაეჭირა და გარდა ამისა, ის ბოლომდე დარჩა ასეთ გულმხურვალე ლენინელად და არ იზიარებდა სტალინის პოლიტიკას. მისი ერთ-ერთი ძმაც, მიხაელ ლოკუჯავა, რომელსაც ხათაშორის ყველაზე უფრო დადებითად ახასიათებენ თანამედროვეები, იყო აი ეს ღია ლენინელი, იყო ბუდუმდივანის უახლოესი მეგობარი, თვითონაც ნაციონალური კლონისტი და როგორც ჩანს, თქვათ, სულთავიდან გასაბჭოების წლებში, როცა ორჯონიკიძეს და სტალინს სურდათ, რომ საქართველო ამიერკავკასიის ფედერაციის ნიშნით შესულიყო საბჭოთა კავშირში, მათ გააწიეს დიდი წინააღმდეგობა ბუდუმდივანმა და მიხაელ ლოკუჯავამ და ლენინმაც დაუჭირა მათ მხარი და საქართველო როგორც დამოუკიდებელი რესპუბლიკა ისე შევიდა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. თავისთავად ცხადია, რომ ამა სტალინი დაიმახსოვრებდა და არაპატიებდა მათ. ბუდუმდივანის ოჯახი თავიდან ბოლომდე გაწყვიტა და ოკუჯავების ოჯახიდან, როგორც გითხარით, ერთი მანია გადარჩა, მარიამი ერქვა ისე, რომელიც მოსკოვში კინორეჟისორს გაჰყვა ცოლად და
გვარი შეიცვალა და ვეღარ მიაყვნიეს და კიდე გადარჩა ერთი უცხოს მა დანარჩენები ყველანი დახვრიტეს. აი ამ პირველი გადასახლების დროს უზბეკეთიდან არის შემორჩენილი ოლიას ძალიან ბევრი წერილი. სხვათა შორის ის, რომ აი ეს წერილები შემორჩა და გადარჩა და გალაქტიონმა რაღაცნაირად მოუარა და უპატრონა ბევრს მეტყველებს, იმიტომ რომ იმდენად ვიცით, რომ იმდენად გაფანტული და დაბნეული ადამიანი იყო, თავის ხელნაწერებს ძლივს უვლიდა და ოლია როგორც ჩანს მიუხედავად იმისა, რომ თქვა მას ცოლები მერე წყავდა, მისთვის განსაკუთრებული სიყვარული და ტკივილი იყო, მით უფრო რომ თქვა ის ოლიაზე მისი გარდაცვალების შემდეგ აღარ საუბრობდა არასდროს. არავისთან პრაქტიკულად არ არსებობს მოგონებები, რომ გალაქტიონს ამბიენზე ელაპარაკოს, მაგრამ სამაგიეროდ აღმოჩნდა, რომ აი ეს მიმოწერა მას სრულად შეუნახავს. აი იქიდან მოწერილი წერილები ძალიან ბევრია, აღწერს ამ გზას, უდაბნოს, მერე თვითონ იქ ჩასვლას, მოწყობას და ძალიან მიამიტურად ელოდება, რომ გალაქტიონი შეძლებს შემოქმედებითი მივლინებით ჩააკითხოს მას გადასახლებაში. რაღაცნაირად აი ამ გადასახედიდან ძალიან ცოდოა მისი აი ეს გაწყვილებული მოლოდინი, იმიტომ რომ გალაქტიონი, რო თქვათ, იმ ბიუროკრატიას ვერ მოერეოდა და თქვათ, მისადგილას რომ რაღაცა ცოტა უფრო პრაქტიკული ადამიანი ყოფილიყო, პრინციპში შეიძლება მოეხერხებინა, მაგრამ გალაქტიანი რომ ამას ვერ მოახერხებდა, თავისთავად ცხადია. იქ იწყებს, ეჩვევა თამბაქოს, როგორც იგონებენ ამ პირველი გადასახლებიდან დაბრუნებული ოლია, უკვე ძალიან ავადმყოფია. ფოტოებზეც ჩანს, რომ მას ჯოხი უჭირავს, ისედაც ვიცით, რომ ფილტვებით არის ავად. მანამდეც მას გადატანილი აქვს ძალიან სერიოზული სეფსისი. ხელი მოეწამლა ლენინური შაბათების დროს. როგორც ამბობენ, ის პირადადაც იცნობდა ლენინს. 17 წელს, ერთ-ერთი ლენინური შაბათობის დროს, ხელი მოეწამლა, ხელიდან შეეჭრა ინფექცია ისე მძიმედ, რომ ძლივს გადარჩა სიკვდილსაც და ხელის მოკვეთასაც. მოკლედ, სუსტი ჯანმრთელობის ქალი იყო და იქიდან დაბრუნებული კიდე უფრო მძიმედ იყო. იჯდა, ეწეოდა სიგარეტსა და აი ესე საათობით ისხდენა და გალაქტიონი მას დუმარედ შესცქეროდა. რა შეეხება მეორე გადასახლებას, ჩანს, რომ გალაქტიონი მას არ პასუხობს წერილებზე. არსებობს მოსაზრება, რომ გალაქტიონს აქედან უბრძალავდნენ წერილის გამგზავნას, თუმცა ოფიციალურად ჩვენ ვიცით, რომ გალაქტიონს ჰქონდა უფლება თვეში ორი წერილი მიეწერა. არსებობს სულ ერთადერთი წერილი, მიწერილი 1940 წელს, ანუ მთელი ამ წლების მანძილზე ოლია გალაქტიონის შესახებ იგებდა მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ გალაქტიონი ცოცხალია, იმიტომ რომ ეკონომიურად ის სულ ეხმარებოდა, სულ უგზავნიდა თანხას და ეს თანხა იმ პატიმრობისასაც და გადასახლებისასაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თანხასაც და ამანთებსაც. მაგრამ თქვათ, მისი საპასუხო წერილი არ ჩანდა. 37-ში, როცა დაიჭირეს, ოლია მზადდებოდა გალაქტიონის კრებული რუსულ ენაზე. და ამ კრებულის ნახვას ოლია ვერ მოესწრო, რა თქმა უნდა, მას როგორც რუსულენოვან ადამიანს ძალიან აინტერესებდა ეს წიგნი, მაგრამ მან წაიკითხა გაზეთ „პრავდაში“ რეცენზია ამ წიგნზე, რომელიც იწყებოდა ასე, რომ გალაქტიონ ტაბიძე საქართველოს
ნახლობთან საქართველოს ყველაზე დიდი პოეტია და ნუ ამით ოლია რა თქმა უნდა ძალიან გახარებულია, მაგრამ ამბობს რომ აი მხოლოდ ესე შეფასება საკმარისი არ არის, საჭიროა კვლევა, საჭიროა სერიოზული ანალიზი და თქვათ მის ნაწერებს სულ გამიყვება ისე წმენა რომ გაივლიან საუკუნეები და სულ სხვა დროში ცხოვრები ადამიანები წაიკითხავენ გალაქტიონს და მიიღებენ სიამოვნებას მისი პოეზიისგან. აი ეს წმენა ამ ქალში ყოველთვის იყო და თქვათ მიუხედავად იმ საყვადურობისა რომელსაც ეუბნებოდა ძირითადად სიჩუმის გამო, თქვათ არასდროს არ შერყევია მისი პოეზიისადმი წმენა და არც სიყვარული მას ბოლომდე უყვარდა და სწამდა ამის. სულ რამდენიმე წლის წინ გახდა ცნობილი ოლიას გარდაცვალების შესახებ. მანამდე ჩვენ უბრალოდ ვიცოდით, რომ 1941 წლის აგვისტოთი არის დათარიღებული ოლიას ბოლო წერილი გალაქტიანისადმი და ვიცოდით, რომ სავარაუდოდ ამ დროიდან ოლია აღარ იყო ცოცხალი. მე რა თქვა, არსებობს გალაქტიანისადმი ჩანაწერი, სადაც ის ძალიან წუხს, რომ აი უკვე თვე ნახევარია ოლიას წერილები აღარ არის, ამანაც უკან მიბრუნებენ, ანუ ყოველგვარი ცნობის გარეშე და ყოველგვარი ოფიციალური ქაღალდის გარეშე მიხვდა გალაქტიანი, რომ ოლია აღარ იყო ცოცხალი. მაგრამ რამდენიმე წლის წინ ცნობილი გახდა, რომ ვლადიმირის ციხიდან, სადაც ოლია მანამდე იყო და მერე მისი გვარი მოგარდება, ის იყო გადაყვანილი. გადაყვანილი იყო ორიოლის ციხეში, სადაც მასთან ერთად დახვრიტეს კიდევ 156 პოლიტპატიმა. და როგორ იყო ეს თვითონ ციხე, ორიოლის ციხე, მე-19 საუკუნეში აშენდა, საკმაოდ დიდ ტერიტორიას მოიცავდა, რაღაც პერიოდში ის ღიაც ყოფილა და რაღაც პერიოდში ვთქვათ რაღაცა ფაბრიკა, ქარხანებიც იყო მის ტერიტორიაზე და ანუ პატიმრებს ამუშავებდნენ, მაგრამ აი ბოლო თვეებში, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანსხვების მოგონებებიდან, რომ რაღაც ამუშავზე არ გადიოდნენ, არ ქონდათ დღის მანძილზე არ ქონდათ წამოწოლის უფლება, მთელი დღე უნდა მსხვდარიყვნენ და ამასობაში ძალიან ახლოვდებოდა ფრონტის ხაზი. 1941 წელია და თავისთავად ცხადია, ძალიან ახლოს არის ფრონტის ხაზი და პატიმრებმა პრაქტიკულად ყველამ, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობამ, მოითხოვეს ფრონტის ხაზზე გაშვება. მაგრამ არ ვიცი ხა ეს არ ჩანს დოკუმენტაციით, ეს დოკუმენტები სულ საიტებზე დევს, ადვირთულია, მემორიალმა გამოიკვლია ეს ყველაფერი. საერთოდ განიხილეს თუ არა გაუგებარია, ყოველ შემთხვევაში 1941 წლის 5 სექტემბერს ლავრენტი ბერიამ ოფიციალური განცხადება შეუტანა სტალინს 160 პოლიტპატიმრის დახვრეტის შესახებ. მერე ამ რამდენიმე დღეში აღმოჩნდა და დაიკვა, რომ ამ 160 პატიმრიდან 150-ვე არ იყო ადგილზე, ზოგიერთი გარდაცვლილი იყო, ზოგიერთი გათავისუფლებული იყო და დარჩა 157. რამდენიმე 2-3 დღით ადრე ორიოლში ჩავიდა სპეცდანიშნულების რაზმი. იქვე ახლოს ქალაქ გარეთ, ოღონდ ქალაქ ორიოლიდან მოშორებით, დათვების ტყეში, ასე ეძახიან ამ ტყეს, ამოთხარეს ფესვებიანად ხეები, ალბათ მძიმე ტექნიკით, და
პატიმრები გამოიყვანეს ციხიდან, წაუკითხეს განაჩენი, აუკრეს პირი და აყურებინეს ერთმანეთის დახვრეტას. და იქვე დამარხეს ყველანი. ეს ხდება 11 სექტემბერს, მე ეს ხეები ისევ დარგეს. და 3 ოქტომბრამდე, სანამ გერმანიის ჯარები ორიოლს დაიპყრობდნენ, 3 ოქტომბერს უკვე გერმანიამ ორიოლი აიღო. სპეცდანიშნულების რაზმები ვითომ სოკოლების საკრეფად გადიოდნენ და ამოწმებდნენ, იყო თუ არა წესრიგში ეს საფლავები და ხეები, როგორც ჩანს საბჭოთა ხელისუფლებას მაინც არ უნდოდა ენახა, არ უნდოდათ, რომ თქვათ გერმანელებს ენახათ ამდენი ახალი საფლავი, ამდენი დახვრეტილი ერთად. სხვანაირად გაუგებარია თქვათ, რატომ ამოწმებდნენ ამ საფლავებს. და არსებობს კიდევ თქვათ იმ სოფლელების მოგონებები, ბავშვების, იმდროინდელი ბავშვების, რომ დღეში იდგა საშინელის სუნი, როგორც ჩანს მაინდამაინც მათ არ იყო ეს საფლავები. აი მისი ცხოვრება ასე დასრულდა, სამწუხაროდ თქვათ, სერიოზული კვალი ოლია, მიუხედავად თავისი აქტიური მუშაობისა, ვერ დატოვა გასაგები მიზეზების გამო, რომელზეც გესაუბრეთ, მაგრამ ის ვთქვათ, აი პირველი ტალღის ქართველი ფემინისტების გვერდით ყოველთვის იდგა, კატო მიქელაძის მეგობარიც იყო და ყოველთვის მონაწილეობდა ამაში და ვთქვათ, რომ არა ეს ცხოვრება და ასეთი გენიალური, მაგრამ ძიმე ხმარი და აი ეს ტოტალური სახელმწიფო, ის ალბათ თავის ძალიან სერიოზულ სიტყვას იტყოდა ლიტერატურაში. რაც შეეხება ბიოგრაფიას, ეს მინდოდა მეთქვა, უმრავლესობამ ალბათ იცით, რომ ამ პროექტის ფარგლებში თითქმის დაწერილია, მაგრამ დასრულებული არ არის დოკუმენტური რომანი ონია ოკუჯავაზე, რომლის ფარგლებშიც მე შევეცადე აღმედგინა აი ეს ორიოლის ციხის ბოლო დღეები და რაღაცნაირად იმ ბოლო გადმოსახედიდან აღმეწერა და გადმომეცა ამ ქალის ტრაგედიაც, ვნებებიც, ბედი და ყველაფერი. ოლიასთან ერთად იჯდა მარია სპირიდონოვა, რომელიც იყო ძალიან ცნობილი ტერორისტი, მემარცხენე ესერი ქალი. ასევე იჯდა კამენევა, კამენევის ცოლი და ტროცკის და ზოგიერთი დოკუმენტი, მოკლედ ზოგი ერთი უმრავლესობა პერსონაჟებისა, რომელში არიან რეალური პირები, მაგრამ ნუ რომანი მაინც მხატვრული ნაწარმოებია და გამონაგონიც დამჭირდა აი იმ სინამდვილის გადმოსაცემად, რომელიც მე დავინახე. სტრუქტურა არის ასეთი, რამდენიმე ადამიანი ყვება აი ამ ბოლო დღეების ამბებს. და იქ ვთქვათ, მაქსიმალურად შევეცადე რაღაცები გაგიწევთ. თუ ძალიან არ დაგღალეთ და თუ ნებას დამთავთ, რამდენიმე ნაწყვეტს აგიქით. ოლია სექტემბერია და უკვე ორი კვირა იქნება საგრძნობლად აგრილდა. სიგრძე ჩემი ფილტვებისთვის დიდი შეღავათია. კამერაში 33 ქალი ვართ, 33 სხვადასხვა ჯურის და ასაკის ადამიანი. თუმცა ხანდახან განსაკუთრებით ეპიდემიებისას ჩვენი რიცხვი იცვლება, ზოგი საავადმყოფოში გარდახავთ, ზოგი კვდება. მოკლედ ახლა 33-ნი ვართ. საკანში ჰაერი არ არის, სუნთქვა ჭირს, მაგრამ რაც აგრილდა უფრო გაიძლება.
ადრე მეფის რუსეთის დროს ამ ციხეში თავისუფალი რეჟიმი ყოფილა. უზარმაზარი ოთკუთხა დერეფანი დღისით ყოველთვის ღია იყო და პატიმრებს ციხის ტერიტორიაზე თავისუფლად შეეძლოთ გადაადგილება. ახლა ჩაკეტილია, მიჭირს მთელი დღე ჯდომა, წამოწოლა აკრძალულია. მთავარია გაძლება, მთავარია ხელი არ ჩაიქნიო, არ დაკარგო ადამიანის სახე, თორემ მერე სიკვდილიც მოდის. რა თქმა უნდა, სიკვდილი ადამიანებმა შენარჩუნებულებთანაც მოდის, მაგრამ ყველაზე შემზარავია, როცა კაცს კაცის სახე აღარა აქვს, ქალს ქალის და ისე ხვდება დასასრულს. ოლია, შენ ხელს მოაწერ, ეს დეიდა ვალია, მინსკელი ინჟინრის ცოლი. კარგახანია, მიმართვის ტექსტი მზადდება, პატიმრები ფრონტის ხაზზე გაშვებას მოითხოვენ. ბევრია ჩვენ შორის ისეთი დაუფიქრებლად, რომ დაუდგება ტყვიას წინ. შეიძლება ზოგიერთ პარტიის არ წამდეს, მაგრამ სამშობლოს რომ დაცვა უნდა, ამას უმრავლესობა ხვდება. დეიდა ვალია ქმარშვილის არაფერი იცის, აგზავნის და აგზავნის წერილებს რავკომში. ხოთ შემატყობინეთ ჩემი შვილების სამყოფლის შესახებ. სად არიან, როგორ არიან, როგორია მათი ფიზიკური და გონებრივი განვითარება. არანაირი პასუხი, არანაირი ყურადღება. და დეიდა ვალიას ფრონტის ხაზზე უნდა. მზადაა იბრძოლოს, მაგრამ სად შეუძლია ბრძოლა, წნევა აწუხებს, ფეხები უსივდება, პერიოდულად საავადმყოფოშია. დეიდა ვალია მზადაა მოკვდეს. ერთ ტყვიას ხომ მაინც მივიღებ, ერთი ტყვიით ნაკლები ხომ დარჩება მტერს. რა არის ეს, თავგან წირვაა თუ უბრალოდ დაიღალა? დაიღალა სიყვარულით შვილებისადმი, რომლებზეც ვეღარაფერი გაიგო. ხო, ნუ გაგიკვირდებათ, აქ გრძნობებიც ხვდება. რაღაცნაირად ხვდები, რომ გარეთ დარჩენილებისადმი დამოკიდებულება ერთადერთია, რაც გაძლებინებს. ებღაუჭები ამ გრძნობებს, არ მინდა დაკარგო, გადაგდის ისტერიაში. მერე ეს ისტერია გვლის და ზუსტად ის სიყვარული და იმედი ხვდება, რამაც იცი, რომ უნდა გადაგარჩინოს. როგორ უნდა გამოიზოგო აქ ადამიანური რესურსი, ამის რეცეპტი არ არსებობს. თუმცა დეიდა ვალია ჯერჯერობით ცოცხალია. შეუძლია სხვისთვის შეწუხდეს, გაართოს და ანუგეშოს გონებას უსტიკატია, რომელიც ყველაზე პატარაა ჩვენ შორის და ყველაზე მეტად უჭირს. შეუძლია ულუფა გაუყოს მშიერს, თანაც ყველა სანახევროდ მშიერია. მოკლედ ის ჯერ ცოცხალია და ალბათ არც არასდროს დაკარგავს ადამიანის სახეს, იმიტომ რომ ბუნებითაა კეთილი. მაგრამ დაიღალა და აღარ უნდა სიცოცხლე. რა უცნაურია ადამიანი. ჩვენ აქ ჩურჩულით ვლაპარაკობთ, არ გვაქვს მაურის უფლება. ეს ერთი მხრივ კარგია, როცა კითხვა მინდა, მეტნაკლებად შესაძლებელია ყურადღების მოკრეფა. თანაც უკვე ისე გვაქვს მენა განვითარებული, დეიდა ვალიას შეკითხვა ყველას ესმის. არ ვიცი, უნდა მოვიფიქრო. უცნაურია, მართლა არ მაქვს პასუხი, მინდა თუ არა ფრონტის ხაზზე. მაგას თავისი პოეტი ქმარი თავის თავსაც ურჩევნია და სამშობლოსაც. ცისინებს მარია ალექსანდროვნა, რომელიც მარტო მე კი არა, ყოველთვის ყველას დასცინის. ამ ქალთა შეგუება თავიდანვე ძალიან გამიჭირდა. საავადმყოფოდან დაბრუნებული, რომ ახალ საკანში შემომიყვანეს, მაშინ დამხვდა აქ. თუმცა მანამდეც ვიცოდი, რომ ჩემ გვერდით იხდი და სასჯელს. რევოლუცია შეკეთებული, მაგრამ მაინც რევოლუციის მტერი, მემარცხენე ესერი, ტერორისტი, მკვლელი. უყვარს საერთოდ ვინმე, არ ამგონია, არა და არანაირი კრიზისი, ამდენი კატორღის, წამების, ფსიქიატრიული, შემდეგ ისე კლდესავითა ამოფარებული ცინიზმსა და სიყვარულს. და კიდევ ერთ პატარა ნაწყვეტს აკითხავთ, ისე ოლიას მონოლოგს, ეს სხვადასხვა პერსონაჟების მონათხრობებით არის, მაგრამ ღამით, რომ დავწვევით, მთავარი საშინელება იწყება. ზუსტად ძილის წინ მოდიან ყველაზე მძიმე ფიქრები, ყველაზე მწარე მონატრება, ყველაზე დაუნდობელი უიმედობა. საკანში 2-3 საათი ისმის გადაბრუნების, ჩუმი ოხრის, ბალიში მოგუდული ქვითინის ხმები. სხვათა შორის ოხრასა და ქვითინზე მეტად საწოლში გადაბრუნების ხმა მაგიჟებს. ამ დროს არ იცი ის, ვინც გადაბრუნდა, რა ოხრას იკავებდა, რომელი ტკივილი ატრიალებდა შამფურივით რკინის ნარზე. ოხრა და ტირილი ადამიანიდან ამომავალი ხმა, რომელსაც თუ გამოსცემ, სულ პატარა შეღავათი მაინც გაქვს. ამიტომ უხმოდ წრიალი უარესია. საბოლოოდ ადამიანი იღლება და ძილი აღთმევს თავს. და აი მაშინ, როცა უკვე თვალები მეხუჭება, წარმოვიდგენ, რომ სახლში ვარ. მე და გალონი ხანგრძლივი საინტერესო ბაასის შემდეგ უბრალოდ ჩახუტებულები ვცხედვართ. სახში თბილა, ნავთი მომარაგებულია, გალას ხელნაწერები მოწესრიგებულია, დღის საქმეები მოთავებული და მე მთელს ხელზე ვგზნობ გალას ტანის შეხებას. თითქოს თბილ საბანში მეხვევი, მხრები სიამოვნებისგან მეწურება, ცხვირი მეჭმუხნება, სადღაც ღრმად შიგნით მეღიმება და თვითონ ბავშვივით მშვიდად ვიძინებ. ასეთი სცენების ძილის წინა წარმოდგენებისთვის კიდევ რამდენიმე მაქვს.
მან დახატვა გამოწვევას აღარ სჭირდება განსაკუთრებული ძალისხმევა. უბრალოდ 2-3 საათიანი კოშმარის შემდეგ ისინი როგორღაც თავისთავად მოდიან. თითქოს ისევე მყავს გაცრთნილი როგორც ცირკის მომთვინიერებელს ლომი. დავიქნევ მათრახს და ეს ლომი მორჩილად ისკუპებს, მორჩილად გაძრება ცეცხლოვან რგოლში. ხანდახან, როცა ეს სასიამოვნო შეგრძნებები ხუმდება, სიუჟეტებს ვცვლი. სახლის მაგივრად წარმოვიდგენ რიონის ნაცნობ ნაპირებს. ჭყვიში რიონის ნაპირასაა სახლი, სადაც გალაქტიონი დაიბადა. ჩემი სახლიც ქუთაისში რიონის ნაპირასაა. ჩვენ ორივე ამდენ მდინარესთან დავიბადეთ, დავიბადეთ, ვიზრდებოდით, გვიყვარდა, წუხდით, გვიხაროდა და არაფერი ვიცოდით ერთმანეთზე. და მერე, როცა ერთმანეთს შევხვდით, რამდენჯერ გვისეირნია მის ჭალებში, რამდენჯერ შეგვიფიცია სიყვარული მისი ტალღების გუგუნის ხმაზე. რიანი ჩვენი მდინარეა. მას ახსოვს უამრავი სამგეშო სიტყვა ერთმანეთის მიმართ თქმული. მას ახსოვს ჩვენი აღფრთოვანება და სამომავლო იმედები. მას ახსოვს ერთმანეთის შეცნობის ტკბილი, პატარ-პატარა ნაბიჯები, ბობოქარი ნებები. მას ყველაფერი ახსოვს. ამიტომ რიონის ნაპირიც მშვენიერი სცენაა ძილის წინა გაწვრთნილი ოცნებებისთვის. როცა ერთი სიუჟეტი ხუნდება, მრავალჯერადი მოხმარებისგან ემოციები ქრება, ვიყენებ მეორეს, მესამეს და ასე შემდეგ. მერე ისევ პირველს ვუბრუნდები. ხანდახან მწვანია ხოლმე ამ ნავარჯიშების შემოჩვეული ოცნების გამო, ბავშვ ფუხსავატობად მიმაჩნია. ხანდახან მეჩვენება, რომ სიფხიზლეს მიდუნებს, რომ მევალება სრულიად სხვა, ფიქრი გამორკვევა და არასასიამოვნო ბურუს შილივლივი. მეშინია, რომ ამ მოპარული სიამოვნებებისთვის პასუხისმგებლობა მომიწევს, რომ ერთხელაც დავიქნე მათრახს, მაგრამ გაცვლილი ლომი აღარ გადახტება. ის დაიბრუნებს თავის ნამდვილ სახეს და დაგლეს და შეჭამს ირგვლივ ყველაფერს. და ეს იქნება მისი შურისძიება ჩემ მიმართ, მომთვინიერების მიმართ, რომელიც ყოველღამე მათრახით ხელში იძახდა ჰოპლა. მეშინია, მაგრამ როგორც რაიმე აკრძალულ ტკბილ, მაგრამ მავნე ჩვევას ვერაფრით ველევი. აქ არ არის ფუფუნება ქონდეს მავნე ჩვევები, მაგრამ ადამიანს ეტყობა, ისინი ჭირდება. მაგრამ ჯერ ღამე არა, ჯერ მხოლოდ საღამო. კატიას, უფრო სწორედ სამი გოჭის მგელი უკვე მერამდენე წარმატებულად ჩავარდა გახურებულ ბუხარში. ზღაპარი მორჩა, ქალებიც მიჩუმდნენ. ისეთი დროა კითხვა შეიძლება. სანამ წამომიყვარდნენ, გალაქტიანის წიგნი მზადდებოდა რუსულ ენაზე. როგორ წყდება გული, რომ ეს წიგნი არ მაქვს? როგორი სიამოვნებით წავიკითხავდი? თუმცა ამ წიგნმა ერთი დიდი სიხარული მაჩუქა. 23 ივნის გაზეთ „პრავდაში“ დაბეჭდილი იყო ამ კრებულზე გამოხმაურება, რომელიც ასე იწყებოდა: „გალაქტიონ ტაბიძე ერთ-ერთი უდიდესი ქართველი პოეტია“. რა თქმა უნდა, მე სიამოვნა ასეთი უმაღლესი შეფასება, მაგრამ გალას პოეზია საფუძვლი ამ ღრმა შესწავლას და შეფასებას საჭიროებს. ნეტავ მოვესწრებით. არ ვიცი, ერთი რამე ნამდვილად ვიცი, გაივლის წრები, საუკუნეები და სრულიად უცხო ადამიანები. შვიდ თბილ საღამოებში წაიკითხავენ მის პოეზიას და მათ გულამდე მივა შემოქმედების ნამდვილი ძალა, მშვენიერების ნამდვილი შეგრძნება. გარდა ამისა, გაზეთის ამ სტატიით მე კიდევ ერთხელ გავიგე, რომ ჩემი გალონი ცოცხალია. ყოველი დეპეშა, ყოველი გადმორიცხული თანხა, ყოველი ამანათი, მისი ის ერთადერთი წერილი, რომელმაც ჩემამდე მოაღწია და ეს სტატია, უპირველესად მახარებელ ხოლმე იმით, რომ გალაქტიონი ცოცხალია. თბილისში ხშირად მიწევდა ხოლმე შიში მისი სიცოცხლის გამო. იყო პერიოდები, როცა ხვდებოდა, რომ სასმელი კლავდა და გადაწყვეტდა სახლში, მართოს ცოტ-ცოტა ესვა. რა კარგი იყო ის დღეები, რამდენი იმედები მოჰქონდა. ერთად მუშაობდით, ვალაგებდით გაზეთებს, ჟურნალებს, ხელნაწერებს და საერთოდ ყველაფერს. მერე გვიანობამდე ვისხედით ხოლმე და ვსაუბრობდით. მაგრამ როცა ავადმყოფობა ხელს დარებდა, დილამდე იკარგებოდა. დავრბოდი ღამის ქალაქში, დავეძებდი, გიჟივით ბრუნდებოდი სახლში. იქნებ უკვე მოსული იყო და მელოდა. წვალებით გამყავდა დრო მისი ლექსების მწკარედების კეთებაში. ვცდილობდი არ მეფიქრა, თარგმანზე გადართულიყავი, მაგრამ შიში თავის ეშურებოდა. იქნებ გალკი დაჭრილია, იქნებ ქურდებმა გაძარცვეს, იქნებ ცუდადაა ქუჩაში, გდია და მე ვერ შველი. ვიყვარდეს ადამიანი, ნიშნავს გეშინოდეს მისი სიკვდილის. აქაც ყველაზე მეტად ამის მეშინია. მით უმეტეს, რომ არ ვიცი ყოველდღიურად როგორაა, ვინ უმდის, მკურნალობს თუ არა. აქ სულ საგვარი ისტერია დამრევს ხოლმე ხელს მის სიკვდილზე ფიქრისას. თბილისში სხვა იყო, ღამით დავრბოდი, დავეძებდი, მერე ან მოიყვანდნენ, ან მოვიდოდა, ან ვიპოვიდი და ყველაფერი მშვიდდებოდა. რა თქმა უნდა, ვიცოდი, რომ ეს იყო დროებით სულის მოთქმა ქარეშხლის. წინდა ყველაფერი ისევ განმეორდებოდა, მაგრამ საყვარელი ადამიანის ნახვა მასზე ზრუნვა სხვანაირი ენერგიით მავსებდა. იმ შიშს კი აქ რომ განვიცდი, მისი სიკვდილ სიცოცხლის გამო არ აქვს მაღალი და დაბალი ნოტები.
ხოლოდ ხანდახან, როცა რაღაცა მეტყველებს, რომ ის ცოცხალია, ოდნა ჩამშვიდდება ხოლმე და მერე ნეონელა ისე ვიწყებს ხმავს. ამ ხმავს რაღაც გაფუჭებულ აპარატში გამომავალი შრიალის და წუილის ხმავს. ის გამუდგებნებით მიდგას მთელს ხეულში, გულში, ყურებში. ეს არის ჩემი სიყვარულის ფასი. არ ვიცი, შეიძლება სხვებს უყვართ მშვიდად, მაგრამ მშვიდად სიყვარული შეიძლება. თანაც სხვებს ხომ არ უყვართ გალაქტიონი, მარტო მე მიყვარს, ასე მარტო მე შემიძლია. მეგობრებო, სამყაროსია დამხარეთ. საზოგადოება იმდენად ნაკლებად პატიობს ქალს იმას, რასაც პატიობს კაცს, რომ ეს აქამდე ძალიან გახმაურებული ფაქტი იქნებოდა და აუცილებლად მოვიდოდა ჩვენამდე, მე ასე ვფიქრობ. ყოველ შემთხვევაში მე გალაქტიონის იმ წერილს ასე ვერ წავიკითხავდა თავსავად, ბატონი ფერმას წერილი საინტერესო იქნება, აუცილებლად ნახავით იმ შემიცვალოს. ხო, არ ვიცი, ნამდვილად თვითონ ის წერილი არ. Tonight.